მოგესალმებით ბავშვებო. დღეს მინდა გესაუბროთ თქვენ შესასრულებელ დავალებაზე. გიგზავნით GeoGebra-ს რესურს და დავალებას. მოდით გადავხედოთ რა ტიპის დავალება და რა უნდა გავაკეთოთ. ჩვენი თემა გახლავთ წრეწირი, წრე და მასთან დაკავშირებული ობიექტები. წინა გაკვეთილებზე, ორ გაკვეთილზე გავიხსენეთ რა არის წრე, რითი განსხვავდება წრე და წრეწირი ერთმანეთისგან, რა არის რადიუსი, ქორდა, დიამეტრი და მათ შორის დამოკიდებულებებზეც ვისაუბრეთ. გიგზავნით დავალებას, სადაც უნდა გასცეთ შემდეგ კითხვებს პასუხი. დაწეროთ თქვენი სიტყვებით. როგორ აღწერდით ან განსაზღვრავდით წრეწირს? როგორც წერტილთა სიმრავლეს. ანუ წრეწირს, როგორც წერტილთა სიმრავლეს. როგორ აღწერდით ან განსაზღვრავდით წრეს? წრეს, როგორ განსაზღვრავდით წრეს? რადიუს, ქორდას, დიამეტრს და ამ ორ კითხვაზე შემდეგ გაკვეთილებზე გავცეთ პასუხი. ამის გარდა დავალებათ მოგეცემათ ამ დავალება აგებაზე. ჩვენ წინასწარ გამზადებულ აპლიკაციაში უნდა შევძლოთ და ავაგოთ წრეწირი, წრე და მასთან დაკავშირებული ობიექტები. გაწვდით ინსტრუქციას, რომელიც სიტყვიერათაც არის გაწერილი და ეს ვიდეო, რომელსაც თქვენ ახლა უყურებთ, ესეც აქვე იქნება განთავსებული. მოდით მიყვეთ ინსტრუქციას და ამ მოცემულ აპლიკაციაში ავაგოთ ეს ფიგურები ამ ინსტრუქციის მიხედვით. Ну, რას გვეუბნება ინსტრუქცია? ააგეთ წრეწირი, აი ამ ინსტრუმენტით რადიუსი მიუთითეთ 4. მოდით დავათვალიეროთ აპლიკაციაში რა ინსტრუმენტები მაგ გამოტანილი. როგორც ხედავთ, თქვენ გეცნობათ პროგრამა GeoGebra-ს ინსტრუმენტები, აქ ყველა არ გამოვიტანე. გამოვიტანე მხოლოდ ის ინსტრუმენტები, რომელიც შეიძლება დაგჭირდეთ ამ სამუშაოს შესასრულებლად. მოდით დავათვალიეროთ. ამ ინსტრუმენტზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბრეთ. ის არის, როგორც მოგეხსენებათ, ეს არის უმთავრესი ინსტრუმენტი, რომელიც ერთი ფუნქციიდან მეორე ფუნქციაზე გადასვლის დროს დაგჭირდება და ხშირად იყენებთ. აქ მესამე ჩამონათვალში ინსტრუმენტების პირველი, მეორე, მესამე ჩამონათვალში არის მონაკვეთი, მონაკვეთი მოცემული სიგრძით, წრფე და სხივის აგებისთვის საჭირო ინსტრუმენტები. მეოთხე ჩამონათვალში წრეწირი, ცენტრითა და რადიუსით, წრეწირი მოცემულ სამ წერტილზე, ფარგალი, წრეწირი ცენტრით, რომელიც მოცემულ წერტილზე გადის, ნახევარ წრეწირი და ასე შემდეგ. აი ესეთი ინსტრუმენტები გვაქვს. Ну, მეხუთე ინსტრუმენტი გახლავთ ტექსტი, ტექსტის დაწერა რომ დაგჭირდეს, წერტილი, მრავალკუთხედი და ბოლოს ფანქარი. კალამიც გამოვიტანე ამ ინსტრუმენტების ჩამონათვალში. ეს გახლავთ სწრაფი ცდომის ღილაკები და მოდი დავიწყოთ მუშაობა. თუ შემთხვევით ეს ინსტრუქციები აქ რაც არის მოცემული სახელწოდებები ინგლისურად იქნა გამოტანილი, თქვენ შეგიძლიათ შეხვიდეთ აი აქ მენიუს ზოლში და შეხვიდეთ სეტინგებში, პარამეტრებში. პირველი რაც დაგხვდებათ, ეს იქნება ენის შეცვლა და შეცვალეთ ენა. ჩემ შემთხვევაში უკვე ენა შეცვლილია. ეს გახლავთ როგორც გითხარით სწრაფი წვდომის ღილაკები. მოდი დავიწყოთ ინსტრუქციის მიხედვით აგება, ააგე წრეწირი აი ამ ინსტრუმენტით. ნახეთ, ორი განსხვავებული ინსტრუმენტი გვაქვს. ერთი შემთხვევაში წერტილი ჩანს წრეწირზე, მეორე შემთხვევაში მხოლოდ ცენტრია. ცენტრია გამოჩენილი, ალბათ ამჩნევთ, გავადიდოთ ცოტა. აქ მხოლოდ ცენტრი ჩანს, აქ ცენტრიც ჩანს და წრეწირზე ერთი წერტილი. ეს განსხვავებული ორი ინსტრუმენტია. ამ შემთხვევაში წრეწირის აგებისას ცალკე გამოვა ფანჯარ, რომლის მიხედვითაც, რომელშიც უნდა მივუთითოთ რადიუსი. მოდით გამოვიძახოთ ეს ინსტრუმენტი, აი ეს გახლავთ ეს ინსტრუმენტი, აი ეს, და დავაწყოთ სადმე შუა ადგილას,
შედარებით მარჯვნ მარცხნივ დავაწყაპე და რადიუსი მივუთითოთ. რადიუსი მივუთითოთ 4. დიახ. აი, აიგო წრეწირი. მოდით, შეგვიძლია ის რის შემდეგ ეს წერტილი ამოძრაოთ და ნებისმიერ ადგილას განვალაგოთ ისე ჩვენ როგორც მოგვეწონება და რას გვეუბნებიან შემდეგს. წრეწირის ა ცენტრს შეუცვალეთ სახელი და დაარქვით ო. დააწყაპეთ წერტილზე და მარჯვენა ღილაკით აირჩიე გადაარქვი სახელი. სანამ ამ წერტილს დავაწყაპებდით, ის არის აუცილებლად უნდა იყოს გააქტიურებული. დავაწყაპე ა წერტილს, სახელი უნდა შევუცვალო. შევდივარ მარჯვენა ღილაკში და გადაარქვი სახელი დაგხვდა აქ. დავაწყაპებ გადაარქვი სახელს და ას წავშლი და shift o-ს დავწერ ოღონდ ინგლისური. ინგლისურად დიდი o დავწეროთ. დიახ. აი გადაერქვა სახელი. ანუ პირველი პუნქტი შესრულებულია. გადავარქვით სახელი. ავაგეთ წრეწირი. წრეწირზე აიღეთ ნებისმიერი წერტილი აი ამ ინსტრუმენტით და შეაერთეთ ო ცენტრთან ამ ინსტრუმენტით. აბა ნახოთ ახლა ეს ინსტრუმენტები. წერტილი აიღეთ ამ წრეწირზე, აი წერტილი. წერტილი ავიღოთ ნებისმიერ ადგილას წრეწირზე ნებისმიერ ადგილას წერტილი დავაწყაპე და ერქვა ა ეს ა წერტილი შევაერთოთ ო წერტილთან. რომელი ინსტრუმენტით? აი ამ მონაკვეთის ინსტრუმენტით. აი ამით. დავაწყაპე ოზე, შემდეგ აზე, ან პირიქითაც შემეძლო ჯერ აზე დამეწყაპებინა, შემდეგ ოზე და მივიღეთ. რა მივიღეთ, მეგობრებო? რა ქვია იმ მონაკვეთს, რომლის ერთი ბოლო წრეწირის ცენტრია? მეორე ბოლო კი წრეწირის ნებისმიერი წერტილი. რა ქვია მონაკვეთს? თუ დაგჭირდათ შეხსენება, შეგიძლიათ დაიხმაროთ ჩვენი მზა, რესურსი, სადაც დაიხსენებთ. მოდით ესეც ჩავაქროთ დიამეტრი. რა ქვია იმ მონაკვეთს, რომლის ერთი ბოლო არის წრეწირის ნებისმიერი წერტილი? მეორე ბოლო კი ცენტრი. შეგიძლიათ გამოიყენოთ მზა რესურსი. ამ მონაკვეთს ქვია რადიუსი. ავაგეთ უკვე რადიუსი. თან მიეთითა სიგრძეც ამ რადიუსს. და ბუნებრივიც არის 4-ია რადიუსი, 4 ერთეული, იმიტომ რომ ჩვენ მივუთითეთ ამ ინსტრუმენტის დაწკაპების შემდეგ, რომ რადიუსი ყოფილიყო 4. მეორე პუნქტი შევასრულეთ. წრეწირზე ავიღოთ ორი წერტილი. გადავედით მესამე ეტაპზე. წრეწირზე ავიღოთ ორი წერტილი აი ამ ინსტრუმენტით და შევაერთოთ ერთმანეთთან ამ ინსტრუმენტით. ისრის დაწკაპების, ისარზე დაწკაპების შემდეგ ვამოძრაოთ წერტილები. საინტერესოა ძალიან. ესე იგი ორი წერტილი უნდა ავიღოთ წრეწირზე, ნებისმიერი ორი წერტილი. მოდით გავააქტიუროთ წერტილი. დავაწკაპე ერთ წერტილზე, დავაწკაპე წრეწირის მეორე ადგილას. ესე იგი ორი წერტილი ავიღე. ეს ორი წერტილი შევაერთოთ მონაკვეთით. ისევ დაეწერა მისი ამ მონაკვეთის სიგრძე, სიგრძის მნიშვნელობა. მოდით ახლა ისარს დავაწკაპოთ. ეს წერტილები როგორც ხედავთ, მოძრაობს, მაგრამ აბსტრაქტ წვდომის ღილაკებით რისი შეცვლა შემიძლია? მოდი დავაწკაპოთ მონაკვეთზე, BC მონაკვეთზე, შევუცვალოთ ფერი, მონაკვეთ შევუცვალოთ სისქე. თუ არ გვინდა 7.12 რომ ეწეროს, 12 მიასედი, დაფარული გავხადოთ ბეწერტილის, ნახე წერტილზე დავაწკაპე, შემიძლია გავამუქო ბედაც წერტილები, ორივე წერტილი გავამუქო, აი გამოვწიო სახელწოდება აქეთ. კარგად რომ ჩანდეს და აი ესეთი მონაკვეთი მივიღეთ, რომელსაც ალბათ გახსოვს რა ქვია წრეწირის ნებისმიერი ორი წერტილის შემაერთებელ მონაკვეთს.
აბა გავიხსენოთ რა ქვია წრეწირის ნებისმიერი ორი წერტილის შემაერთებელ მონაკვეთს გადახსენდათ ალბათ რაც ქვია სახელი ქვია ქორდა ძალიან კარგი ესე იგი ჩვენ ავაგეთ ქორდა წერტილებსაც ამოძრავებთ ხედავთ რომ ეს ქორდა ზოგჯერ დიდდება ზოგჯერ პატარავდება და საკითხებსაც ვისაუბრეთ ჩვენ როდის არის ქორდა ყველაზე დიდი სიგრძით ალბათ მიხვდებით რა შემთხვევაზე ვსაუბრობთ და გადავიდეთ შემდეგ პუნქტზე ნახეთ აი ამ ინსტრუმენტით რომელზეც გითხარით რომ შემდეგში გაჩვენებთ რა არის ეს ინსტრუმენტი თქო აი ამ ინსტრუმენტით ავაგოთ ა წერტილის სიმეტრიული ო ცენტრის მიმართ როგორ ავაგოთ დავაწყაპოთ აი ამ ინსტრუმენტზე შემდეგ ა წერტილზე და ბოლოს ო ცენტრზე მოდით გავიმეოროთ ყველაფერი ანუ ეს ჩვენი ინსტრუმენტი არის ცენტრული სიმეტრიის ასაგებად ცენტრული სიმეტრია სიტყვას დავაკვირდეთ ცენტრის მიმართ სიმეტრია ნახეთ თუ მე მინდა გავაქტიურო აი ამ წერტილის სიმეტრიული ავიღო რომელიც აი აქეთ იქნება მის მოპირდაპირე მხარეს ანუ მე რომ აქ წრფე გამევლო უაწრფე სადაც გადაკვეთ და წრეწირს აი იმ წერტილს ვგულისხმობ სიმეტრიულში ის იქნება ზუსტად სიმეტრიული აწერტილის ნახეთ ეს ინსტრუმენტი ზუსტად ამას აკეთებს ჯერ დავაწკაპოთ აწერტილზე შემდეგ დავაწკაპოთ უაწერტილზე და როგორც ხედავ გამოიხედავთ გამოისახა აწერტილის სიმეტრიული ა პრიმი ზოგჯერ შტრიხს უწოდებენ აი ასეთ ნიშნულს მოდით ისარს დავაწკაპოთ ისევ და ნახეთ ეს წერტილი მოძრავია ამ წერტილს ასე ვერ ავამოძრავეთ ეს ამ წერტილზეა დამოკიდებული და ამიტომ ცალკე ამ წერტილის ამოძრავება ჩვენ არ შეგვიძლია მაგრამ როგორც ხედავთ ა წერტილი მოძრაობს წრეწირზე მოდით შევაერთოთ ახლა ა და ა პრიმ წერტილები მონაკვეთით ავიღე მონაკვეთი დავაწყაპე ჯერ ა პრიმზე შემდეგ აზე მოდით აქვე იმ წუთივე შევუცვალოთ ფერი და ცოტა დავათხელოთ რომ ის რადიუსიც ჩანდეს და ეს მწვანე მონაკვეთიც ჩანდეს ჯერ არ ვამბობ ამ სახელს ამ მონაკვეთის სახელს ან როგორ მოიქცეთ ნახეთ ის ძველი მონაკვეთი აი ახლა ის არ თუ არ დავაჭკაპეთ ასე გამოგვივა ანუ ერთი საფეხურით უკან დავბრუნდები ნახეთ აი ესეთი ისიც გამოჩნდა 4 სანტიმეტრის სიგრძის ტოლი რომ არის და მივიღეთ მონაკვეთი რომლის სიგრძე 8 ტოლია 8 ტოლია ალბათ გაგახსენდათ რა ქვია აპრიმ ა მონაკვეთს ანუ მონაკვეთს რომელიც ცენტრზე გადის და წრეწირის ორ წერტილს აერთებს ერთმანეთთან აი ნახეთ წრეწირის ორ წერტილს აერთებს ერთმანეთთან მაგრამ გადის ცენტრზე. ხოცა ქორდის მსგავსი თვისება აქვს. ქორდაც ხომ წრეწირის ორ წერტილზე გადის. ანუ მე რომ ეხლა ეს წერტილები აქ მოვიტანო. ესე იგი ეს მონაკვეთი ქორდა შეიძლება იყოს. მაგრამ რაღაცა განსხვავებული ქორდა? ქორდის ერთ-ერთი კერძო შემთხვევა. რა შემთხვევა? თუ ქორდა გადის ცენტრზე წრეწირის ცენტრზე იმას ქვია რაღაც განსაკუთრებული სახელი მოდით გავიხსენოთ რა ქვია ნახეთ აი მონაკვეთს რომელიც ცენტრზე გადის ქვია დიამეტრი ალბათ გაახსოვთ რომ დიამეტრი 2 რადიუსის ტოლია. გამოიყენეთ მეგობრებო ეს მზა რესურსი რომ გაიხსენოთ ამ ობიექტების სახელები. ანუ მივიღეთ დიამეტრი. გავაგრძელოთ რის აგებას გთხოვენ კიდევ. მარჯვნივ აი აქეთ
ავაგოთ წრე. აი როგორ ავაგოთ წრე და რა განსხვავებაა წრესა და წრეწირს შორის, ანუ წრის წირს შორის. აი ამ ინსტრუმენტით, ნახეთ ახლა უკვე წერტილიანი წრეს არის. აი ორი, როგორც გითხარით, ორი ცალი ინსტრუმენტია, თითქოს ერთნაირი, მაგრამ ცოტა განსხვავებული. აი აქ წრეწირზე წერტილი არ არის დასმული და აქ წრეწირზე წერტილია დასმული. აქ აუცილებლად უნდა მიუთითოთ წრეწირის რადიუსი. აქ კი ჩვენი სურვილის მიხედვით უნდა ავაგოთ ნებისმიერი ზომის წრეწირი. მოდით მოვსინჯოთ, როგორი გამოგვივა. ანუ ეს ინსტრუმენტი გვინდა. ამ ინსტრუმენტით დავსვათ წერტილი და გავწიოთ თქვენთვის სასურველ სიგრძეზე. ანუ გავააქტიუროთ ეს, აბა მოდით ახლა დავაწყაროთ სადმე ისეთ ადგილას, ახლა აქ რომ დავაწყაროთ 1 მინიტში შეიჭრება. ეს ორი წრეწირი. დავსვათ აქ წერტილი და გავწიოთ. ხედავთ ალბათ, იგება წრეწირი. მაგრამ ჯერ ეს წრეწირია. ნახეთ, წერტილიც დაფიქსირდა. ის რის შემდეგ რას აკეთებს ეს წერტილი? წრეწირის რადიუს ცვლის, თუმცა დახაზული არ მაქვს მე რადიუსი, ზომას ცვლის წრეწირის ზომას. აი რადიუს ცვლის. მოდით ახლა ეს შემდეგზე გადავიდეთ, რა გავაკეთოთ. ის არზე დაწკაპების შემდეგ დავაწკაპოთ წრეწირზე, ანუ გავააქტიუროთ, შევიდეთ წრაფი წვდომის ღილაკ მენიუში და შევუცვალოთ ფერი და სტილი. მოდით აბა რას გვეუბნებიან. გავააქტიუროთ ეს ინსტრუმენტი, ის არზე ხომ აქვს დაწკაპებული? მაქვს, არ გამომჩეს. დავაწკაპოთ ამაზე. ნახეთ, ეს არის ფერისთვის შევარჩიო ფერი, ახლა შავი ფერი არჩეული. მოდით ავიღოთ ლურჯი ფერი და ჩავასხათ ფერი. შემდეგ სტილიც შევუცვალოთ, ცოტა გავათხელოთ, ან ცოტა მოუმატოთ, ეს ჩვენზეა დამოკიდებული. რა ფიგურა მივიღეთ, მეგობრებო? აბა გავიხსენოთ, რა არის ისეთი ფიგურა? წელი ფიგურა მივიღეთ, აი სიბრტყის ნაწილსაც შეიცავს ეს ფიგურა. აქ ნახეთ, აქ მხოლოდ წირი მივიღეთ. აქ კი ბრტყელი ფიგურა, აი აქაც მოკიდე ხელი და ვამოძრავებ. მაგრამ ეს ბრტყელი ფიგურა რა ნაწილისგან შედგება? წრეწირისგან შედგება. წრეწირისგანაც შედგება და შიგარეც არის გაფერადებული. ანუ შიგნით რომ ავიღო მე ნებისმიერი წერტილი, ეს წერტილები, ყველა ეს წერტილი ამ ფიგურის წერტილებია. სხვათაშორის, აი ეს წერტილებიც კი, რომელიც წრეწირზე იქნება აღებული, ყველა ეს წერტილი არის წრის, აი ამ ფიგურის, ვი წამომცდა ფიგურის სახელი, აი ამ ფიგურის შემადგენელი წერტილი. ანუ ჩვენი ფიგურა, რომელიც მივიღეთ, ალბათ გაგახსენდათ რა ქვია ამ ფიგურას, რომელიც წრეწირის წერტილებისაგანაც შედგება, ანუ წრეწირისგანაც შედგება და შიგარისგანაც შედგება. ამ ფიგურას ქვია წრე. წრე უნდა აგვეგო მართლაც, აქ მითითებული მქონდა მარჯვნივ ავაგოთ წრეო. როგორ ავაგეთ წრე? ჯერ ავაგეთ წრეწირი, ჩავასხით ფერი, შეუცვალეთ სტილი და უკვე გამოვიდა წრელი ფიგურა. ეხლა აქ ეს წერტილები, ნახეთ, ზოგი გარეთ აღმოჩნდება ამ წრეწირის გარეთ, ზოგი შიგნით, მაგრამ შემეძლო ეს ყველა წერტილი ამ წრეწირში ამეგო. ამას შემდეგ გაკვეთილებზე გასწავლით. მოდით ჩავრთოთ ნავიგაციის ღილაკი, აი ცოტა გაუჭირდა ნავიგაციის ღილაკი, ანუ და უკან დავაბრუნოთ ეს წერტილები, მოვაშოროთ ეს წერტილები. აი, ესენი ყველაფერი მოშორდა. ანუ რა გავაკეთეთ, გავიხსენოთ, ავაგეთ. აი უკვე პირდაპირ ეს აიგო ნავიგაციის ნელ-ნელა ჩვენება მინდოდა, მაგრამ მთლიანად თავიდანვე წრე აიგო, წრე თავისი შემადგენელი წრეწირით და შიგა წერტილებით. შიგა წერტილებით, აი, შიგა წერტილებით. და ну საზღვარზეც დავსვით რამდენიმე წერტილი. აი მეგობრებო, დღევანდელი დავალება ეს არის, ისურვებ წარმატებებს და როგორც აქ არის მითითებული, დაიხმარეთ ვიდეო ინსტრუქცია. დაიხმარეთ ეს ვიდეო ინსტრუქცია და შემდეგ გაკვეთილზე განვიხილოთ თქვენი შედეგები. ისურვებ წარმატებებს.